სიუჟეტს რაც შეეხება, მე მიუხედავად იმისა, რომ მომხრე ვიყავი იმისა, რომ ჩვენ გვეღიარებინა და საბჭოს თავი დასკვნა ყოფილიყო, რომ ეს სიუჟეტი არის დისკრიმინაციული, იმიტომ რომ ნამდვილად შეიცავდა დისკრიმინაციის ნიშნებს. ასეთ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად კონტექსტი, როგორი არის ჩვენს ქვეყანაში, სადაც ეს ქსენოფობიური ვნებები ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გააქტიურებული არის. ამ პირობებში მედიის მთავრესი პასუხისმგებლობა არის მაქსიმალური სიფრთხილე და არავითარ შემთხვევაში მინიმალური შეცდომაც კი არ უნდა იყოს გაპარული, იმიტომ რომ ერთი პატარა ნიშანი, ერთი პატარა შეცდომა შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან დიდი შეცდომის საბაბი, ასე ვთქვათ. ამიტომ მთავარი ამ სიუჟეტში ის იყო, მთავარი ყველაზე უხეში, რაც მაშინ უყურში მოქმედებოდა, როგორც გადაცემის წამყვანის ტექსტში, ასევე სიუჟეტის ავტორის ტექსტში, სადაც ხან მინიშნებით, ხან პირდაპირ ნათქვამი, ხანაც კი მინიშნებით იყო, რომ ჰიჯაბი ამ შემთხვევაში არის გაიგივებული და ეს გულისხმობს რელიგიურ ექსტრემიზმს, ხო? მოყვანილი იყო მაგალითი ის, რომ საფრანგეთში მისი ხმარება აგზარეს იმიტომ, რომ რელიგიურ ექსტრემიზმს, და ამ დროს ეს არის ტყუილი და ეს არ ყოფილა მიზეზი, დეკლარირებული მიზეზი აბსოლუტურად სხვა არის, ვიცით. ეს შეცდომა იყო, მე ვფიქრობ, დაშვებული ამ შემთხვევაში უცოდინდრობით და ჟურნალისტებს სამწუხაროდ ახასიათებთ ჩვენს ქვეყანაში, როდესაც რაღაცა თემაზე მუშაობენ, არ თვლიან თავს ვალდებულად, რომ საფუძვლიანად შეისწავლონ ის საკითხი, რომელზეც მუშაობენ და რაზეც ამზადებენ სიუჟეტს. იმიტომ რომ ერთადერთი რაც მინდოდა მეთქვა, რომ თავისთავად სიუჟეტი მთლიანად არ იყო ქსენოფობიური და თითქოს სურვილიც კი ჩანდა, რომ პირიქით რაღაცნაირად წარმოჩინებული ყოფილიყვნენ ქალები, რომელთაც დღეს გადაწყვიტეს თავზე მოკვრა და ისე სიარული, ეს ნეგატიურ კონტექსტში არ იყო, ამიტომ ცალსახად ვერ ვიტყვი, რომ ეს იყო ესეთი უხეში დისკრიმინაციული სიუჟეტი. მედიამ უნდა იგრძნოს საკუთარი პასუხისმგებლობა და უნდა იგრძნოს, რომ მასზე არის დამოკიდებული საზოგადოების განწყობები. მედიას აქვს უნარი, როგორც სტერეოტიპების ნგრევის, ამის ძალა გააჩნია, ასევე მისი შექმნის. და ის სტერეოტიპები, ის ფობიები, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში არსებობს, უპირველესი პასუხისმგებლობა მედიის უნდა იყოს სწორედ ამასთან დაპირისპირება და ეს უნდა იყოს ძალიან პირდაპირ, ძალიან პროფესიონალურად, კვალიფიციურად, ის რომ ოდესღაც რაღაცა ფორმის შემთხვევაში არ მივიღოთ უკურეაქცია.